მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მე ვიმყოფები პოლონეთში, სხვა ქალაქ ვარშავაში, აი ეს არის რუსული მართლმადებული ეკლესია მარია მაგდალინელის სახელობის. აქ ბევრი ქართველი კრიბება ხოლმე კვირაობით. თუმცა მე ახლა სხვა საკითხზე გაწუხებთ. გაწუხებთ რა, რო ინტერესი მაქვს ქალაქის მერის მიმართ. საინტერესო ერთამეზე დავფიქრდი. Rato არ შეიძლება რომ საქართველოსი ჩვენ ქონდეს ეს საშუალება შეჭუბული შეძლოს ქონდეს ბილეთის რომ მაგალითად მეტროში ეტლიანი პიროვნება ჩავიდეს. აი ახლა მივად მეტროსთან, ახლა მეტროსთან გავა. აი ასეთი არავის არ უკვირს რა თქმა უნდა, ყველგან არის ევროპაში ისთვის, ყველგან არის მიხვა გამოიძახებ. Akıdan çavdivat foyeşi და ამის შემდგომ საშუალება აქვს ჩვეულებრივად შეზუდულ შესაძლებლობებს ქონე ბილეთს ჩავიდნენ მეტროში. მაქ ახლა შეკითხვა ქალაქის მერის მიმართ. არ შეიძლება ვიღაცა მიაწვინოს კიდევაც ეს ვიდეო. კი არ უკვირს, მით უმეტეს ნანახია კასია მილანში ყველგან. რატომ არ უნდა ქონდეს ჩვენ საქართველოში აი ეს საშუალება? კარგია სკვერები, პარკები, ბევრი რამე, მაგრამ ეს ფიქრობ ასე ფიქრობ მე, რომ თუ საზოგადოება არ მოითხოვს, ყველაფერი სამყაროში დამოკიდებულია მოთხოვნაზე, ხო? მოთხოვნა მიწოდებაზე. სხვა შემთხვევაში არავინ არ იზრუნებს ამაზე. ამიტომ მოვითხოვოთ, მოდი, დაკეთეთ ეს და ჩვენც გქონდეს ასეთ საშუალება. მადლობთ, აი ეს ვინდა უბრალოდ მეთქვა, რომ მეხანდა ჩემი დიდი სურვილი.